მე არ ვამბობ, არც ავანტყოფ. ესე იგი, არ გავაკეთო, არ მოვაწესრიგო და ამიტომ არ ავანტყოფი. მე. რა მეხები თქვენ შეგვეხეთ, კაცო? მე როდის შეგეხე? მოვიდა აგერ, არა, აგერ რომ მოვიდნენ გასუფთავებაზე, ჩვენმა ბიჭებმა ჩხუბი დამიწყო, კაცო, აქა. შენ არ ხარ როსტიაშვილი? ნუ მეხება შენი შვილი გეუბნები მეხე. თქვენ მე შეგვეხე, კაცო. მე არ გეხები. დაკავშირებულიყავით იმ ქალთან, იმ ქალ. ქალო, ვის არა შენე? გაიგე შენა? შენ არ შეგვეხე. კაი, ნუ კი ვიხარ და ნუ ხმა ჩვენ დაბა ხმაზე ვლაპარაკობ, წყნარად ვლაპარაკობ. გამერთ როსტიაშვილი. წყნარად ვლაპარაკობ. მაგერია რაც არა, თქვენ რა გინდათ, თქვენ? არ მომაჭამო აგერ. არც არ გამაჭამ. შენ ავარ ბიჭო, თქვენ რა შენ აი, ადამიანი. ავანტყოფელი შენდერი ერთი ვის ფეხი სამარეში გაქვს, ერთი ფეხი სამარეში. შენც მალე მოკვდები, ნუ ეშინია. აბა რა. აი, სიკვდილით არავინ არ იცის ვინ როდის მოკვდება, კაცო. კარგი, კარგი. მოგიკვდება ოჯახში. აი, კორექტულად ილაპარაკეთ, ნუ აი ესე არ ავადმყოფია შენი ოჯახი სულე. ავადმყოფი ხარ ჩემ ოჯახს დაახტი ერთ ადგილზე, რომელსაც შენ შვილიშვილს აკლია. კაცო, თქვენ დაგვანებეთ თავი, კაცო, რას მოხვედით? აგერ ხალხი მყავდა მოყვანილი, გამოვიდა შენი მეზობელი. აქა და უი ბატონო, აი ესე. გახვედი, მოხვედი ხო. როსტიაშვილებს ეხვედი. გახვედი, მოხვედი. იმიტომ რომ როსტიაშვილი იყო აქ მოსული, კაცო. თვითონ შენმა ბიჭებმა შემეხო, კაცო. გეხები! გიჟი ხარ, გიჟი იცოდე. გიჟი შენა ხარ. შენ ქმარი აი, არ გვინდა რა არ მაქვს. გიჟი არ რას ეზოში უჩოვი? არავინ ოჯახში აღარ-მაღალი გაქვს სულე. ვაიმე მართლა შენ ავადმყოფო შენი შვილი არ იყო რო ცემდი და კლავდი და კიო და ვაი, შენ მიშველეთ მეზობლებო ვაი, ვაი, ვის ცემდა? ის ეცემა შენ ეგ შავმა ისე დაგადგები. რაც გინდა ის იმდენი შენ ხო იძახოდი მიხარო და ჩაჯაღდა. მაშხალა ხარ. ჩაჯაღდა. მაშხალა ხარ. შენი ადგილი საგიჟეთში. კუდიანი ეშვაკი. გიჟი ხარ, გიჟი. კარგი, კაცო. შენმა ოჯახმა თითი შენ მე არ გიჩხუბებია, არ გიჩხუბია, დაგიგროვდა ბოღმაში. კაცო, აგერ რა ვართ ჩვენთვის. მოდის ხალხი და თქვენ მოდიხართ. თქვენ ჩხუბობთ, კაცო. თქვენ ჩხუბობთ და რა ვქნა მითხარ? კაცო, წყნარად ვლაპარაკობ და მეუბნები, მოვიდა აგერ რა.